ქონდა შეცნობები, ვიხავით სულ სწრაფები და ხშირად ზედმეტად კაცრები. მინდა ბოდიში მოუხადო ყველას, ვინც უსამართლობის და დამცირების მსხვერპლი გახდა. ნანო პროფ ხშირად ზედმეტად ვენდობოდი შინაგან საქმეთა სამინისტროსა და პროკურატურის ზოგიერთი თანამდებობის პირს. როგორც გითხარით, მე ვიყავი ალბათ ზედმეტად ჩქარი და მოუთმენელი და კეთილმოსურნეები სიდინჯისკენ მომიწოდებდნენ ხოლმე. მე არ მოვიხდი ბოდიში იმისთვის, რომ გავანადგურე ორგანიზებული დანაშაული, ამოუძირკვე ყველანაირი კორუფცია და ავაშენე ახალი ქალაქები. მე არ მოვიხდი ბოდიში იმისათვის, რომ მოვიარე მთელი ქვეყნიერება მსოფლიო, რათა მათ სამჟავროზე გაგვეტანა ჩვენი საერთო საქმე, ჩვენი სამშობლოს დაცვა ძლიერი მტრებისგან.